შენთვის რა ას ნიშნავს 10 წლიანი განშორების შემდეგ გუნდის სახში დაბრუნება? მიუხედავად იმისა, რაღაც ვთქვათ, რიქ მეორე ლიგაში თამაშობდით ადელის სტადიონზე, ეს მაინც უცხო ამბავია. თუ გულშემატკივრის პოზიციიდან ვილაპარაკებ, ეს დიდი დღესასწაულია გულშემატკივრისთვის, რადგან თავის ქალაქში შეუძლია მივიდეს და ყოველგვარი დაძაბულობის გარეშე და მივიდეს სტადიონზე გულშემატკივროს თავის გუნდს, სადაც ბევრი დროც არ დაეხარჯება, განსაკუთრებული თქვა დღის დაგეგმვა არ დაჭირდება და პოზიტივია, რა თქმა უნდა, მიდიხარ შენს ქალაქში გულშემატკივრო. მაგრამ თავარი მაინც პროფესიონალურ მხარეს თუ დაუჭერთ, რადგან უმაღლეს დონეზე ჩვენ შედეგებზე ვართ ორიენტირებულები, სადაც ყველაფერს განსაზღვრავს შედეგი. ამ ეტაპზე პირველი გუნდისთვის თავარი არის, რომ კარგი თამაშია ჩვენოს, მაგრამ სამი გულა უფრო მნიშვნელოვანია და ეს ქალაქში დაბრუნება, სადაც გულშემატკივარი კიდე მე-12 კაცი უკვე შენი დაბრუნება. ეს სხვა აურა იქნება, ხვალმე ვფიქრობ სტადიონზე. თქვენ გაქვთ ძველ დროში ბათუმში სახში ნათამაშები და ალბათ იცით კარგად, რამდენად მნიშვნელოვანია გუნდისთვის, მაგრამ მაინც რა დაკვირთვა აქვს ზოგადად ქალაქში, საკუთარ ქალაქში თამაშ, გარდა იმისა, რომ ბათუმია და ბათუმის დინამო სტადიონზე თამაში, თუ აქვს რაიმე ფეხბურთელისთვის დამატებითი მოტივაცია თუ არა? რა თქმა უნდა, ფეხბურთელისთვის დამატებითი მოტივაცია არის თავის გულშემატკივრის წინაშე თამაში. ის განსაკუთრებულ პასუხისგებლობას გრძნობს, მოსული პატარა ბავშვებიდან დაწყებული არ აქვს ასეთ მნიშვნელობა, რადგან ის შემდეგ გამოდის, თამაშის შემდეგ ხდება ამ ხალხს და რაღაც უნდა რომ თავისი, ესე ვთქვათ, თავისი პერფორმანსი აჩვენოს და ესე ვთქვათ, თავისი სიხარული მეანიშოს ამ, იმიტომ რომ ფეხბურთი გულშემატკივრის გარეშე ეს ახალი არის, წარმოუდგენელია და არც ფეხბურთი, თქვათ, გელა გარდა მაგისა, თქვათ, გარდა გულშემატკივრის დამატებითი ფაქტორისა, აი ბოლო პერიოდში ჩვენ ხშირად გვესმოდა, რომ ბათუმის დინამო ვერ აჩვენებდა ის იმ თამაშს, რა თამაშით ჩვევია ხოლმე, რა თამაშით, თქვათ, გვახსოვს ჩვენ აი ბოლო წლების განმავლობაში, ხოლმე იმის გამო, რომ თქვათ, ჩელი არენაზე მოედნის საფარი არის სავალდო მდგომარეობაში, როგორ ფიქრობ, იქნება თუ არა ეს დამატებითი ფაქტორი იმისა, რომ ბათუმის დინამო საკუთარი თამაში გამოასწოროს მინდორი, როგორც, ну, რა თქმა უნდა, ხელოვნურია ესეც და ამას ვერ გავაკეთებს. მაგრამ ზოგადად ფეხბურთელისთვის თვითონ ის მინდორზე გადის, ანუ ვარჯიში იქნება ეს თუ თამაში იქნება, ძალიან რთულია რა, ეხლა პროგრესი წინ მიდის და ჩვენაც უნდა შევეგუოთ ამას, მაგრამ თვითონ ფიზიოლოგიურად ადამიანისთვის, ფეხბურთელისთვის, კუნთებისთვის ამაზე გადაწყობა ძალიან რთულია რა, მინიმუმ 10 დღე, 2 კვირა ჭირდება, რომ ერთი საფარიდან მეორე საფარზე გადახვიდე და ისიც იმ შემთხვევაში, თუ ეს იქნება განსაკუთრებულად მაღალი ხარისხის ხელოვნური მინდორი, იმ ხელოვნური სტადიონის, მაგრამ დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე, ხოგულებს თუ შევადარებ ბათუმის აი რაგბის ხელოვნურ საფარს, ბევრად უკეთესია, ბევრად უკეთესი ხარისხის არის და მე იმედი მაქვს, რომ ფეხბურთელებისთვის პლუს ამას გუნდიც აკვარჯიშობს. ჩვენ არ უნდა დაგვაუჩნდეს აუცილებლად, რა ვიცი, მე მინდა შემთხვევით ვისარგებლოთ და აი სარაგბო ოჯახს, საქართველოს რაგბის სარაგბო ოჯახს დიდი მადლობა უთხრათ ამისთვის, რომ გულშემატკივრის სახელითაც უთხრათ დიდი მადლობა და ბათუმის დინამოს სახელითაც, იმიტომ რომ უდიდესი რაღაცა საჯოქა. დიდი ხელშეწყობა არის ამას ფეხბურთის ფედერაციამაც, ძალიან დიდი შრომა გასწია, რომ ერთად გამოსულიყავით. კარგია, რომ ესეთი შეთანხმება შედგა, მაგრამ როგორც მე ყოფილი ფეხბურთელისთვის, გულშემატკივრისთვის, მე მირჩევნია ჩემი სახლი მქონდეს ჩემ ქალაქში რა და სტადიონი იყოს თავისი ბუნებრივი საფარი, თუმცა ბუნებრივს ვერაფერი ვერ შეედება. მაგრამ ამ პირობებიდან გამომდინარე, ჩვენ რა თქმა უნდა, მადლობა უნდა უთხრათ, რომ რაღაც პოზიტივი არის, რაღაც ერთი ნაბიჯი თქვა წინ წავედით.